დავით ბრაგვაძე, საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელი. დავით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, როგორ გესმის ჩვენი? კარგად მესმის, მოგესალმებით, გილოცავთ დამდეგ ჩვენს. ჩვენც მოგესალმებით და ჩვენც გილოცავთ. გიწურვებთ თქვენ გუნდს პლიანად. უღრმეს მადლობა დავით, ჩვენს გუნდსაც უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტში უსურვებთ წარმატებას 2020 წელს. დავიწყოთ პრინციპში მოვლენებზე საუბარი, ომის აქტი, ასე შეიძლება შევაფასოთ ის, რაც გააკეთა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. დონალდ ტრამპმა მიიღო სულეიმანის ლიკვიდაციის გადაწყვეტილება. რა ზოგადი შეფასება შეგიძლია ამ ფაქტის ირგვლივ გააკეთო და რამდენად ელი ამ გადმოსახედიდან რაიმე საპასუხო რეაქციას, თუმცა რაღაც ტოლსწორე რეაქციას, იქ რაღაც ტერორისტული დაჯგუფებები რას იზამენ, არ ვსაუბრობ, სახელმწიფოსგან თუ ელი რაიმე ირანისგან საპასუხო. პრინციპში ალბათ შეიძლება ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ ტრამპის ადმინისტრაციის ეს გადაწყვეტილება, რომ მოეხდინა ირანის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ფიგურის ლიკვიდაცია, მიანიშნებს იმაზე, რომ ტრამპის ადმინისტრაციას ახლო აღმოსავლეთში რა იქნება, ანუ მათთვის სულ ერთი არ არის და გავლენის შენარჩუნება ამერიკის შეერთებულ შტატებს ამ რეგიონში სურს, იმიტომ რომ ბევრი მოარული ხმები იყო ახლა, რაც ტრამპი ხელისუფლებაშია, იმის მერე, რომ თითქოს ის ეწევა რაღაც იზოლაციონისტურ პოლიტიკას, მას არ სურს შეერთებულ შტატების გარეთ გაიხედოს და ასე შემდეგ. სხვა შორის ასეთი მოსაზრებები გარკვეულ ნაწილში მეც მქონდა ასეთ შეფასებები, მაგრამ როგორც ჩანს, ტრამპი მეორე მხრივ არაორდინალური ფიგურა, არაორდინალური პოლიტიკოსია და აჩვენებს, რომ მას შეუძლია ხშირ შემთხვევაში ისეთი გადაწყვეტილების მიღება, რომელიც თითქოს არ ჯდება მისი ზოგადი მოქმედების ლოგიკაში. რა შეეხება საპასუხო ნაბიჯს ამერიკის ირანის ხელისუფლების მხრიდან, თქვენც ახსენეთ შესავალ ნაწილში რაღაც მიმები, მესამე მსოფლიო ომი და რაღაც ის სახუმარო ამბები, რაც ამ ყველაფერს მოყვა, მაგრამ ნუ მე მაინც ბირთულ ეპოქაში ნაკლებად ველი მესამე მსოფლიო ომის დაწყებას, მე არ მგონია, რომ დღეს ირანის სახელმწიფოს ჰქონდეს იმის ძალა, რომ მან რაღაც კონვენციური ქმედებები დაუპირისპიროს ამერიკის შეერთებულ შტატებს, რასაც ველით ასიმეტრიული ნაბიჯებია, რაც ახსენეთ თქვენ თონ და ყველასთვის ცხადია, რომ ირანი თუ ეცდება პასუხისგაცემას, ეცდება არა პირდაპირი ფორმით. პირდაპირი ფორმით მე უბრალოდ ვერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება ირანმა ასე ვთქვათ შური იძიოს მისი გენერლის პრობლემისთვის ამ შემთხვევაში. დიახ, დავით, საინტერესო ასევე ისიც, რომ აი თვითონ ეს გადაწყვეტილება სხვადასხვანაირად შეფასდა, ამდენად გამართლებული იყო, ვთქვათ, ირანელი გენერლის ლიკვიდაცია. აი თუ მაგალითად შტატებიდან ისევ არ გავალთ და ვთქვათ იქ იმ გადმოსახედიდან შეხვდებით, დემოკრატების თვლიდნენ, რომ ეს ძალიან ისეთი გადაწყვეტილება იყო, არ იყო გონივრული, უფრო მეტი მკვლელობად მოიხსენიეს, მათ შორის პიტ ბუტიჯიჯი, ასევე პრეზიდენტობის კანდიდატი, საუბრობდა იმაზე, რომ ძალიან გაუაზრებელი ქმედება იყო და შეიძლება ვთქვა სხვა ამას, სხვა რაღაც მოყოლო და ამერიკის შეერთებულ შტატებში და ზოგად რეგიონისთვის ძალიან ცუდი რაღაც მოვლები. აი თქვენ როგორ თვლით, რამდენად სწორი გადაწყვეტილება იყო ეს ყველაფერი, რამდენად თუ უქმნიდა ვთქვა შტატების მისიას, თუნდაც ახლო აღმოსავლეთში რაღაც აფრთხეებს თითო შტატების მოქალაქე, რაც ასევე ტრამპმაც თქვა. აი თქვენი შეფასება როგორია, რა შეიძლება თქვა ამ გადაწყვეტილებას გამოიწვიოს? ის ჯელეს თუ არა თეთრ სახლში გადაწყვეტილების მიღებამდე? ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა, რაც შეიძლება ჩვენ დავსვათ ამ კონტექსტში. ერთი მხრივ დემოკრატების ამ კრიტიკას გარკვეული ლოგიკა აქვს. რაკაც იყო სახუმარო ისე, რომ დემოკრატები იმ დონემდე მივიდნენ, რომ ამერიკის დროშების ნახევრამდე დაშვება მოითხოვეს გლოვის ნიშნად და შემდეგ, რაც ბევრს ხუმრობდნენ ამაზე ამერიკის შეერთებულ შტატებში და როგორც ჩანს იქაური საექსპერტო წრეები მაინც და მაინც გამართლებულად, ბოლომდე გამართლებულად ამ კრიტიკას არ მიიჩნევენ. მთავარი კითხვა, რაც შეერთებულ შტატებში ისმევა, არის ის, ნამდვილად არის მათი ქვეყანა მზად იმ ასიმეტრიული ნაბიჯებისთვის, რომელიც შეიძლება მოყვეს ირანის მხრიდან ამ ქმედებას. თუმცა მეორე მხრივ აქ შეიძლება სხვა კითხვაც დავსვათ, რამდენად იყო შეერთებული შტატებისთვის მომგებიანი სოლეიმანი დარჩენილიყო თამაშში და გაეგრძელებინა ის ქმედებები, რასაც ის წლების განმავლობაში ახორციელებდა ახლო აღმოსავლეთში და რაც პირდაპირ ურთამდა ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესებს. აქედან გამომდინარე,
არგუმენტი ცხადია ორივე მხარეს ექნება, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ შეერთებულ შტატებშიც საარჩევნო წელი დადგა, ცხადია, რომ ტრამპის ოპონენტები ეცდებიან მისი თითოეული ნაბიჯი გამოიყენონ მის საპირისპიროდ, მათ შორის აი ასეთი მწვავე გადაწყვეტილებები და ალბათ წინ დიდი დებატები გვაქვს წინა საარჩევნო და იმ შემთხვევაში თუ რაღაცა ქმედებები, კონკრეტული ქმედებები გამოჩნდა, რაც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის არ მოიტანს სახარბიელო შედეგებს, ტრამპის ოპონენტები ეცდებიან, რომ ეს ყოველთვის შეახსენონ მას და უარყოფითად აისახოს შემდგომში ეს ტრამპის რეიტინგზე. ეს ალბათ უფრო შიდა პოლიტიკური ნაწილია, თუმცა მეორე მხრივ უკვე ამ კითხვას ცხადია ვეღარავინ გასცემს პასუხს, მაგრამ რომელი უფრო სახიფათო იყო ლიკვიდაცია სოლეიმანისტული მისი ცოცხლად დატოვება იმ ყველაფრის ფონზე, რაც წლების განმავლობაში ამ ადამიანმა ჩაიდინა შეერთებული შტატების წინააღმდეგ ახლო აღმოსავლეთში, აი ეს არის მთავარი კითხვა, რომელიც ალბათია. სანამ შემდეგ კითხვაზე გადავიდოდე, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ სახალხო გადაცემა ვართ და შენ ახსენე ორი ტერმინი, რომელიც აუცილებლად უნდა განგვიმარტოა, ხა? ერთი არის კონვენციური და მეორე ასიმეტრიული, ანუ კონვენციურ დაპირისპირებაში რა იგულისხმე და ასიმეტრიულ პასუხში რა იგულისხმე, რომ სახალხო ენაზე ჩვენ ექიმებიც გვიყურებენ, რომელთა ტერმინები ჩვენ არ გვესმის ხოლმე და მე ვეწუწუნებით აგვიხსენი. კი ბატონო, ნუ ცხადია, ხა მე უცებ ისე ჩავთვალე, რომ აბსოლუტურად სწორი შენიშნა. კონვენციური პასუხი იქნება ირანის მხრიდან, თუ ირანი თავის სამხედრო შესაძლებლობებს გამოიყენებს პირდაპირ ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ. მაგალითად, ეხა აქ მაინც და მაინც არ იგულისხმება, რომ ჯარებს გაგზავნის ამერიკაში და დაიწყებს მის ტერიტორიების ოკუპაციას, რაც დაუშვათ რუსეთმა გააკეთა ჩვენ წინააღმდეგ, შეიძლება შეზღუდვა დაუწესოს ამერიკის შეერთებულ შტატებს სპარსეთის ყურეში გადაადგილებას. ირანმა, როგორც სახელმწიფო, მის გემებს, მის სხვადასხვა მცურავ საშუალებს, ან არ მიცეს საჰაერო სივრცეების გადალახვის საშუალება და ასე შემდეგ, გამოიყენოს სახელმწიფომ ოფიციალური სანქციები მეორე სახელმწიფოს წინააღმდეგ და ეს იქნება კონვენციური ქმედება ამ შემთხვევაში ირანის მხრიდან ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ რეგიონში. ჩვენ ვიცით, რომ ამერიკას ბაზები აქვს ახლო აღმოსავლეთში, საკმაოდ ბევრი, ის იყენებს სპარსეთის ყურეს ძალიან აქტიურად, ირანს აქვს საკმაოდ ფართო ტერიტორიული წყლები, ერთია, რომ ისედაც არ შედის ამერიკის შეერთებული შტატების ცურავი საშუალებები ირანის ტერიტორიულ წყლებში, თუმცა შეიძლება ამ წყლებს გარეთაც დაუწესონ გარკვეული каранტინი ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო გემებს, ან თუნდაც სამოქალაქო გემებს, არ აქვს მნიშვნელობა. ასიმეტრიული პასუხი ამ შემთხვევაში იქნება ის, თუ ირანი გამოიყენებს მის, აი კიდევ ერთ პროქსი ძალებს, დაუშვათ ჰეზბოლას. როგორ ძალებს, დავით? პროქსი ძალებს, რასაც ეძახიან, იგივე, ნუ აი ასიმეტრიულ ქმედებებში შედის. ესეც აი იმ ძალებს, რომ სხვადასხვა ტერორისტულ დაჯგუფებებს ან სხვა სახელმწიფოებს, რომლებიც არაფორმალურს, ნუ ხო, არაფორმალური ამ შემთხვევაში დაუშვათ ჰეზბოლა, რომელიც ირანის მოკავშირეა და ხშირად მოქმედებს ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ, ეს ტერორისტული ორგანიზაცია შეიძლება გამოიყენოს ირანმა იმისთვის, რომ შური იძიოს ამერიკის შეერთებულ შტატებს. დაუშვათ, რომელიმე ქვეყანაში განახორციელონ მორიგი თავდასხმა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოზე ან სამხედრო ბაზაზე. ეს იქნება ასიმეტრიული პასუხი და კონფლიქტი. ჩვენ ნახეთ ტრამპის ტვიტერზე გადავცხორდით ყველა ველოდებით, რას დაწერს ამერიკის პრეზიდენტი. გუშინ დაწერა 19 საათის წინ, უფრო სწორად დაწერა, რომ თუ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე ან ამერიკის შეერთებული შტატების საკუთრებაში მყოფი რაიმე ობიექტი გახდება თავდასხმის სამიზნე, მაშინ ამერიკის შეერთებული შტატების პასუხი იქნება სრული, სწრაფი და არაპროპორციულად მძიმეო, წერდა ბატონი პრეზიდენტი თავის ტვიტერზე. 40 მიზანს ამოვიღებთ. 42-ზე იყო საუბარი, თუ არ ვიცი. 52 მიზანს ამოვიღებო. ანუ ბევრი ტვიტი ნახეთ, სადაც ამერიკის პრეზიდენტი ესეთი აგრესიული რიტორიკით საუბრობს. ჩვენ ერთის მხრივ ხედავთ, რომ რაღაცა საღი აზრია, რომ ირანი არ არის მზად სრულმასშტაბიანი სამხედრო მოქმედებებისთვის, თუნდაც იმ სამხედრო ბაზების წინააღმდეგ, რომლებიც ახლა არის ახლო აღმოსავლეთში. მეორე მხრივ, რამდენად ხედავ შენ მზაობას, რომ საარჩევნო წელს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი, რომელიც მოვიდა დაპირებით, რომ არ ვიომებ, ჩემ ფეხი არ იქნება იქ, სადაც ამერიკელი ჯარისკაცები დაიღუპებიან, ეს ამერიკის პრეზიდენტი შეძლებს საარჩევნო წელს ხისტი გაწყვეტილების მიღებას, როცა უკვე მოყვა ამას, ნუ კენიაში ნახეთ, სამი დაღუპული ამერიკელი, ბაღდადში საელჩო დაიბომბა, რამდენად არის მზად პრეზიდენტი გაწიროს, შეიძლება ითქვას, 20-20 არჩევნები
ამ კონფლიქტის სანაცვლოდ? ეს ჰიპოთეზა ახლა რასაც მე ვიტყვი, თუმცა საკმაოდ გავრცელებული ჰიპოთეზა ორი ამ შემთხვევაში. ერთი ის, რომ საარჩევნო წელს ომს არ იწყებს ამერიკის მოქმედი ადმინისტრაცია თითქმის არასდროს და მეორე ის, რომ ომის პირობებში მყოფ თავარსარდალს ამერიკელები არ ცვლიან და ყოველთვის აძლევენ მეორე შანსს. ასე იყო ბუშის შემთხვევაში, მაგალითად, როდესაც ის ერაყში შევიდა და მან მეორე არჩევნები მოიგო, თუმცა ბუშის არჩევნო წელს არ შესულა ცხადი. ამიტომ ამ ორივე ჰიპოთეზა, თუმცა ორივეს აქვს, ანუ პრაქტიკაში ორივე მომხდარა ისე, როგორც მე ვთქვი. აქედან გამომდინარე, თუ კიდევ შევხედავთ ტრამპს, როგორც არაორდინალურ ადამიანს, რომელიც იღებს მოულოდნელ გადაწყვეტილებებს ხშირად, გამორიცხული ცხადია მისგან ამ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს რაიმე ძალიან მკვეთრი ნაბიჯის გადადგმა. ისიც, რომ ტვიტერი ახსენეთ თქვენ და მისი ცნობილი ტვიტები ბოლო დღეებში, მას ახასიათებს ზოგადად აგრესიული რიტორიკა არა მხოლოდ მტრების და ოპონენტების, არამედ მოკავშირეების, ხო ახლა ჩვენ ვიცით რა დაუწერია კანადის პრემიერზე ან საფრანგეთის პრეზიდენტზე, აქედან გამომდინარე ახლა ირანზე რო ისას რაღაცეებს წერს, რომ არაპროპორციულად მძიმე საპასუხო ქმედებები ექნება მას, ეს აბსოლუტურად არ არის. ჩრდილო კორეაზეც გვინახავს და სანამ დაგემსვევები დავით აუცილებლად უნდა მოვას, რომ ერთი კითხვა და თან იწურება ჩვენი დროც. ერაყის მიერ მიღებული, ერაყის პარლამენტის მიერ მიღებული გაწყვეტილების შემდგომ ჩემი ყურადღება მიიქცია სენატორი მარკო რუბიოს პოსტმა, არ ვიცი შეიძლება ნახე კიდეც შენც, მე მგონი დროა რომ ქურთების სრული დამოუკიდებელი სახელმწიფო ვიხილოთ ჩრდილოეთ ერაყის ტერიტორიაზე. რამდენად გესახება შენ რომ ახლო აღმოსავლეთში იმგვარად შეიცვალოს არქიტექტურა უსაფრთხოების, რომ აი ქურთების სახელმწიფო გაჩდეს ამ ტერიტორიაზე ამერიკელების ინტერესით, რომ თუ ერაყში არ გაგვაჩერებ, აგერ ქურთებში გავჩერდები. და ერთსაც დავამატებ, აი კავკასიის რეგიონზე თუნდაც ირანის დამოკიდებულება, გავლენა და აი ის ფაქტიც, რომ უკვე თურქეთი ლიბიაში შევიდა, აი თუნდაც ეს ფაქტი თქვა თუ გადაიკვეთებიან სადმე თურქეთი და ირანი რაღაც ფორმით მაინც და ამით შევაჯამოთ საუბარი. და ძალიან ბევრი კითხვა რამდენიმე წუთში მოასწრებათ და ყველაფერზე 3 წუთს გაძლევთ და უნდა ჩაედართ. ვეცდები ყველაფერზე მეტნაკლებად ისეთი ზოგადი პასუხი მაინც გაგცეთ, თუ არა ამომწურავი ქურთების საკითხს, რაც შეეხება სირიაში სამოქალაქო ომის დაწყების დღიდან ფაქტიურად 2011 თუ არა 12 წლიდან მაინც აზრი ქურთების სახელმწიფო შექმნის თაობაზე მუსირებს დასავლეთის საექსპერტო წრეებში, რადგან ქურთებმა თავი აჩვენეს როგორც ძალიან ბრძოლისუნარიანმა და ერთგულმა მოკავშირეებმა დასავლეთის და განსაკუთრებით შეერთებული შტატების, თუმცა იმ პირობებში, როცა შემდეგ ტრამპმა მიიღო სირიიდან ჯარების გაყვანის გადაწყვეტილება, დიდი იმედგაცრუება გამოიწვია ამან თავად ქურთებში. თუმცა ქურთებზე როცა ვსაუბრობთ, აქ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ქურთები არ არიან ერთ ქვეყანაში, არიან სირიაში, ერაყში, თურქეთში, ირანში ძირითადად თავმოყრილები და მათ სხვადასხვა ინტერესები აქვს და სხვადასხვა ურთიერთობები ერთმანეთთან თვითონ ამ ქურთებს და ჩრდილოეთ ერაყზე, როდესაც ვსაუბრობთ და ერაყის ქურთისტანზე, ასე ვთქვათ, ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ის არის ალბათ დღეს ყველაზე უფრო აყვავებული და ყველაზე უფრო მშვიდობიანი მხარე ერაყში. თვითონ ერაყში ყველაზე მდიდარი და ყველაზე ესეთი სტაბილური რეგიონია, შეიძლება ითქვას. რუბიოს მოსაზრება ამ შემთხვევაში არის ალბათ მისი როგორც ერთი კერძო პოლიტიკოსის მოსაზრება, თუმცა ის არ ლაპარაკობს შეიძლება მხოლოდ საკუთარი სახელით და სხვებსაც იგივე აზრი გააჩნდეთ. ქურთების სახელმწიფოს ჩამოყალიბება ადრე თუ გვიან ახლო აღმოსავლეთში შეიძლება მოხდეს, ეს დამოკიდებული იქნება ბევრ რამეზე, სადამდე წავა პროცესი და ეს სახელმწიფოც როგორი იქნება, მასში მხოლოდ ერაყის ქურთისტანი იქნება, ერაყის და სირიის, ასევე ირანის ნაკლებად მოსალოდნელია რომ იყოს თურქული ქურთისტანი, ასე ვთქვათ, ამას ეს იქნება უამრავ რამეზე დამოკიდებული და ამაზე ლაპარაკი ახლა სამწუხაროდ ძალიან შორს წარგვიყვანს და მე ვერ შევძლებ ამ მოკლე დროში ამის გაშლას, თუმცა ქურთებმა ეს აზრი გააჩინეს დასავლეთში მათი ბრძოლის უნარიანობიდან და მათი ერთგულებიდან გამომდინარე, რაც მათ წლების განმავლობაში გამოიჩინეს. მათ მართლა ბევრი სისხლი გაიღეს იმისთვის, რომ დაეცვათ როგორც საკუთარი, ისე დასავლეთის ინტერესები. და ნუ ახლა ახაც ტრამპის ტვიტებს თუ გავიხსენებთ, რომ არ გვეხმარებოდნენ ნორმანდიაში, ასე თუ არ შევხედავთ ქურთების ბრძოლას, რომ მეორე მსოფლიო ომში არ მიუღიათ მონაწილეობა ნორმანდიის ოპერაციაში, სხვა მხრივ მათ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ჩვენ მაგას ვერ დაგვაბრალებენ. თურქეთზეც რო გვიპასუხო, დავით, იმიტომ რომ თურქეთი ლიბიისკენ დაიძრა, იქ რუსულ ინტერესს დაუპირისპირდა თითქოს და ეგვიპტურს, აქეთ თურქეთს და რუსეთს რაღაცა მეტნაკლებად საერთო ინტერესები გამოუჩნდათ და ცოტა დაგვაბნია ჩვენი მთავარი
სტრატეგიული მეზობლის გადაწყვეტილებებმა. კი, ნუ ზოგადად ამ ბოლო პერიოდში თურქეთის მოქმედებები ამ უსაფრთხოების კუთხით თუ შევხედავ, ძალიან ისეთია, ძალიან მკვეთრ მოძრაობებს აკეთებს თურქეთი და ისწრილობს განიმტკიცოს როგორც რეგიონულმა აქტორმა თავისი მნიშვნელობა, თავისი წონა, რაც შეიძლება მაღლა აწიოს და ერთ-ერთი ამისი გამოვლინება არის სწორედ ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო თურქეთის პარლამენტმა და უკვე პრეზიდენტის მიერ დადასტურებული ეს გადაწყვეტილება, რომ ჯარები გააგზავნონ ლიბიაში. ირანთან მიმართებაში თურქეთის პოზიცია ჯერ არ ვიცით, ეს იქნება ერდოგანის, ასე ვთქვათ, არ ვიცი, ერდოგანი მიმართავს რაღაც თავის ასევე ექსტრავაგანტულ რაღაც ქმედებებს, თუ ის ჩაჯდება ნატოს ჩარჩოში და დაიჭერს იმ ბანაკის მხარეს, რომელშიც წესით ის უნდა იყოს ამ დაპირისპირებაში. მეორე მხრივ, ხო, თურქეთი ჩვენთვის მნიშვნელოვანი ქვეყანაა, გაცილებით მნიშვნელოვანი, ვიდრე ირანი და სულ ერთი, რა თქმა უნდა, არ იქნება ჩვენთვის საქართველოსთვის თურქეთი რა პოზიციას დაიკავებს ამ რთულ ვითარებაში. გავლენები თურქეთს საქართველოსში გაცილებით მეტი აქვს ვიდრე ირანს დაუშვათ ან ნებისმიერ სხვა ქვეყანას ახლო აღმოსავლეთის სახელმწიფოებს შორის. და აქედან გამომდინარე ჩვენ იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ რაც არ უნდა მოხდეს ამ შემთხვევაში და თურქეთმა რა პოზიციაც არ უნდა დაიკავოს თურქეთის ხელისუფლებამ სხვადასხვა მიმართულებით, ეს უარყოფითად არაისახება ქართულ-თურქულ ურთიერთობებზე, რომელიც აქამდე ყველა კრიზისი, ასე ვთქვათ, თურქეთთან დაკავშირებული ყველა კრიზისი მეტნაკლებად ადვილად გადავლახეთ ჩვენ ქართველებმა და ეს ურთიერთობები შევინარჩუნეთ იმ სიმაღლეზე, რაზეც ჰქონდა, ან შეიძლება ცოტა უფრო მეტზეც ავწიეთ და იმედი ვიქონიოთ უფრო შემდგომშიც ჩვენი ქმედებები არ დავით, ძალიან დიდი მადლობა, მეტი დრო სამწუხაროდ აღარ გვაქვს, მადლობა. არც ეს დრო გქონდა და გადავაშორეთ. არც ეს დრო გქონდა და გადავაშორეთ სამი წუთით. გემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ, მაყურებელს შევახსენებ, რომ დავით ბრაგვაძე საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დაფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად და საუბრობდით ძალიან მნიშვნელოვან ამბებზე.